გამარჯობა გოგოებო, ჩემი შვილი 7 წლისაა და როცა მეცადინეობს, სულ თავს იტკიებს. თავიდან მეგონა რომ ზარმაცობდა, მაგრამ მაინც შევშინდი. თუ გქონიათ მსგავსი გამოცდილება? Чеми бичират школаши шевида машин დაეწყო თვალის პრობლემები მეცადინეობისას ხშირად იძახის მეწვისო. გოგოებო, ხომ ვერ მირჩევთ კარგ ოფთალმოლოგს 6 წლის გოგონასთვის. Арасдрос архконья твалис проблемы битунца боло периодчи ваткобром шорс куребисас чутавс твалебс да минда гадавамоцмо. Социалур кселшим шоблеви хшират царен бавшобис офтальмологиур проблемебзе да амас цивитадат сколис периодс укавширебен. Шорс мхедвелоба, астигматизми да ахлум мхедвелоба. Эс сами олазе хшират гавцелебули мхедвелобис даргвеваа мосцавлеебши. Ам даргвеобс екимеби сасколо давадебебсац ки уцодебен, тумца ара имитом ром ис сколис дацгебастан эртад витардеба, арамед имитом ром сцоред ам дрос хтеба проблемис агбочена. Есть астигматизм, сердце, тандаковый. Сай, албат витходи, ро, отхмоц, фоцей, чес генетикури дава дебарс. Да, в линде басакши, бироше дисбавши, упрос, коли сасак из периодчи, маши родиса цука, ицкэпс активурат, мхедвелобис гамук энебас, шорда ахло мхедвелобас. Кансак утребит, эс шехеба, роца, минуси он витардеба бавс. Твалебис цва, тавист кивили, таглилобис шекрснеба. Эси симптомебия, ромели чейдзлеба, гамуйцюс, астигматизм. Зимада Андрос Аутсилебелия оптимологтан гадавамоц буд тфалис пкомарелба. Продисац репракциис манги арис магали харис хис ану астигматизми арис магали харис хис мартиват рофткват ртулат гамохатули. Машин Аутсилеблат ис мхедвелобити датвертвис дрос гамоицвес тфалебис ткивилс, тавис ткивилс. Асет бавшебс хшират мшоблебви амбоб абралебен зармацобас ром эзареба мецадинеоба. Реалурат шесадзлоа сакме мдгомареобдес имаши ром ваши чудат хедаус, мистуис мецадинеоба дамглелия. Астигматизм репракциис даргвевис ert-ertis сахия, ромлис дросац бавши арам капио да гамрудебул мхедвелобас учивис. Астигматизмис рандомиме форма арсебобс, ромлис дадгенац мартиват офтальмологиури клевебис сашвалебит хтеба. Эс имас нишнавс, ром бавши хедавс рогор чорс, исе ахлос цашлебит. Ну астигматизм аქვს тависи харисхеби, аქვს სხვადასხვა სახეობის астигматизмი არის. Мартиви астигматизмი როცა არის, თქვათ, минуси да эметропия, эметропия нишнавс, ро эс არის норма, ан плюси да норма, ан шереули, როცა плюс-минусიანი астигматизмი არის, ан убралот ай ორივე ერთმანეთს ერთხება, ан минусები, ан плюсებია. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ასტიგმატიზმის მცირე ასაკში აღმოჩენა, რათა დროთა განმავლობაში არ გაუარესდეს მხედველობის ხარისხი და არ გამოიწვიოს სხვა დამატებითი დარღვევები, მაგალითად ისეთი, როგორიც არის ზარმაცი თვალი, ანუ ამბლიოპია. Зармати твали, ромелиц, ძალიან дит проблема с წარმოადგენს, ხო? Არის ხოლმე რო ცალთვალში არის განსხვავებული მხედველობა, ეს კიდე დიდი პრობლემა არის. Აი, ყოფილი არის შემთხვევები, როცა ცალთვალში არის, თქვათ, მინუს 10 და მეორეში არის ნორმა, აბსოლუტურად. Და ცალი თვალით ვერ ხედავს. Да, რა თქმა უნდა, აქედან ინფორმაცია ნაკლებად მიდის, ხო? Ну, ахац ра უნდა ქნეხა, ცოტა რთულია ამის კორეგირება, იმის გამო, რომ პატარა ბავშვებს უჭირთ, თქვათ, კონტაქტური ლინზის დარება, არადა კონტაქტური ლინზა ყველაზე ეფექტურია. Იქ ბევრი ნიუანსია კიდე გასათვლელი, აი, რამდენ პროცენტს დაინახავს, თქვათ, ეს თვალი. Астигматизмის დროს სათვალის დარება აუცილებელია, რათა ბავშვის მხედველობის პროცენტული მაჩვენებელი გაუმჯობესდეს. Იმის მიუხედავად, რომ სათვალის დარება არ კურნავს ასტიგმატიზმს, ის გვეხმარება თავიდან ავიცილოთ ამ დარღვევის პროგრესირება. Ის პაციენტები, რომლებსაც აქვთ ოპტიკური დარღვევა, საჭიროებენ ოპტიკურ კორექციას. ოპტიკური კორექციის მეთოდები არსებობს. ბავშვთა ასაკში სათვალის და კონტაქტური ლინზის კორექცია, და მას შემდეგ, როდესაც პაციენტი მიაღწევს ზრდასრულ ასაკს, შემდეგ უკვე იგეგმება მხედველობის ექსიმერ ლაზერული კორექცია. ბავშვისათვის ყველაზე უფრო მოსახერხებელი და მარტივი არის მხედველობის სათვალით კორექცია. ბავშვთა ასაკში ეს უალტერნატივოა. Амитом шоблебс ყოველთვის ურჩევთ დავიწყოთ სათვალით მხედველობის კომპიუტერული ვარჯიშები, ძირითადად მოწოდებულია იმისათვის, რომ მოვახდინოთ მხედველობითი ფუნქციების სტიმულაცია. Ეს გვეხმარება სათვალესთან ერთად უფრო საუკეთესო შედეგი მივიღოთ, უფრო გავაუმჯობესოთ მხედველობა სათვალით თუ სათვალის გარეშე პირობებში, და ეს თავისთავად წარმოადგენს კარგ წინაპირობას იმისათვის, რომ უკვე ზრდასრულ ასაკში, როდესაც მოხდება მხედველობის ლაზერული კორექცია, მივიღოთ რაც შეიძლება მაღალი მხედველობის სიმახული.
Астигматизмის საწყის ეტაპზე მარტივად აღმოჩენადი და მარტივად მართვადი ოფთალმოლოგიური დარღვევა. Ამიტომ პროფესიონალები გვირჩევენ, რომ სკოლის ასაკის ბავშვებს წელიწადში ერთხელ მაინც ჩაუტაროთ თვალის დიაგნოსტიკა.